ორი კვირის წინ, ორი სამი კვირის წინ დაიწყეთ ჟურნალისტებმა და ეს იყო ჩვენთვის ძალიან უჩვეულო, იმიტომ რომ ჩვენ ჟურნალისტები როგორც წესი აქციებში არ მონაწილეობთ, ჩვენ აქციებს ვაშუქებთ, მაგრამ ხელისუფლებამ იმდენი მოახერხა, რომ გამოგვიყვანა ამ კომფორტის ზონიდან და ჩვენ გვაქცია აქტივისტებად, იმიტომ რომ გვართმევენ პროფესიას, გვართმევენ მომავალს და მედიის გარეშე არაფერი არ იქნება და ჩვენ შემდეგ საზოგადოების თითქმის ყველაფერმა ჩაერთო, სტუდენტები, ექიმები, ხელოვანები, მუსიკოსები, მსახიობები და მე ვფიქრობ, რომ ამ პროტესტს, ეს პროტესტი კიდევ უფრო მეტად აგორდება, კიდევ უფრო მეტი ადამიანი ჩართულა და ხელისუფლებას მოუწევს დახევა. შეიძლება დღეს ისინი იმედიანად არიან და არ აპირებენ უკან დახევას, მაგრამ შეიძლება ერთ დღეში აუყირავდეს სიტუაცია, როგორც ეს მოხდა შარშან და ერთ დღეში ისე განვითარდეს მოვლენები, რომ უკან მოუწიოს დახევა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად მოხდება. დღეს თუ არა ხვალმაის და ხვალ თუ არა ზეგ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ხალხი ნამდვილად არ მოითმეს რუსეთში ცხოვრებას, არავის არ უნდა დღეს რუსეთში ცხოვრებას. აი ეს კანონი კარგად აჩვენებს, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას უნდა ისეთი სიტუაცია შეექმნას, როგორც რუსეთშია. ამისი მაგალითი გვაქვს თვალსაჩინო, ამას ბევრი ახსნა აჭირდება. ჩვენ ნახეთ, რომ თუ ვინმე იყო წესიერ და პატიოსანი რუსი, მას ან სამშობლოდან წასვლა მოუწია, ან იქ ციხეში ზის. და რასაკურველია, ჩვენ ეს არ ვინდა, მთელი ეს 30 წელი საქართველოს ზიგზაგები სიარულის იყო ერთი მიმართულება. ეს მიმართულება არის დასავლეთი, ეს მიმართულება არის დემოკრატიული სახელმწიფო თანამეგობრობა. და აი ეს კანონი საქართველოს გამოიყვანს აქ ამ გზიდან და გადაჩეხავს უბსკრულში. ეს უბსკრული, ამ უბსკრულის სახელი არის რუსეთი. იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ხალხის ნების წინააღმდეგ ეს პროცესი მოხდება და რუსული კანონის გზით პრაქტიკულად გამოიმდება, მაშინ იგივე იზოლაციაში მოექცევა საქართველო, რაც არის რუსეთი. არც ვიზებზე ლაპარაკი, არც იმ დახმარებებზე ლაპარაკი, არც იმ ტიპის ურთიერთობებზე, რაც 30 წელი გაგდებოდა. უბრალოდ ეს ყველაფერი დავიმეტო. იმიტომ რომ ტყუილზე და ამ პროვოკაციაზე რაც დღეს საქართველოში ხდება რუსთავზე, ქალაქი, სხვადასხვა ქალაქი, რეალურად ჩვენ ვერ გადგას სოფლის ყველაზე ძლიერი ქვეყნები, რომლებიც არაპირებენ რომ შეგვატოვონ მაგალითად. დღეს საქართველოს ხელისუფლება ალბათ. საქართველოს დღეს ყავს ბიზნესი, შეიძლება თავისი ხროვა. ეს ხროვა მოღალატები არის, ესენი არიან გამყიდველები. ისინი ვის სადაც კარგად იქნებიან, ყველას მიიღებიან. მოღალატე შეიძლება რაღაც იდეა ქონდეს. ან ეს ერთ-ერთი იდეა აქვს, რაც შეიძლება მეტი ღორივით საჭმელი იშოვო და გამოზღავი ქონდეს ისე. მათთვის არც სამშობლო არსებობს, არც ენა და არც საწარმოება. ყველა ხმა, რომელიც მოდის ევროპიდან, ამერიკიდან, ჩვენ ვართ ფეხბურთი. მე ვიყოს ძალიან მაღალ თანამდებობის პირების განცხადება, ოფიციალური განცხადება, ან არაოფიციალური განცხადება, ტვიტერზე ნათქვამი რაიმე შემიშნა ამ პოზიცია, ყველაფერი მნიშვნელოვანია. ეს არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ რეალურად საქართველოს მოსახლეობამ გაიგოს რეალურად როგორი შეხედულება აქვთ ჩვენს პარტნიორებს, როგორი შეხედულება აქვთ იმ ქვეყნების წარმომადგენლებს, ვისკენაც შემდეგ გამოცვლილია გამოცემა. ვისთან ერთად ჩვენი გარალაბულოს ჩვენი მომავალი ცხოვრება საუკუნეების განმავლობაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ გავიგოთ რამდენად თანხმედრაში ჩვენი დამოუკიდებლობა, დემოკრატიის, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ინტეგრაციის, თანამშრომლობის რამდენად თანხმედრაში არის შეხედულებები, რომელიც გაქვს სწორედ დემოკრატიული ქვეყნების ლიდერებს, წარმომადგენლებს, უბრალოდ თავისუფალ ადამიანებს. ენა, რომელიც აკრძალა რუსეთმა შინ და გარეთ, აკრძალა და გააძევა საქართველოდან